ჩვენ კი განვაგრძობთ 11 თებერვალი 112-ის დღეა ამ პროფესიულ თარიღს 112-ის სამსახური საქართველოსში წეხმიანება. დღეს ჩვენი სტუმარია გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრის 112-ის დირექტორი გიორგი ბიჭაშვილი. მინდა მოგესალმოთ. გესალმებით. მოხედეთ. გესალმებით ნახურებდა. და ალბათ მოგივაცოთ კიდევაც, ხო ესე? რომ საკმაოდ ისეთი თევევროპაში აღნიშნავა. აღნიშნავა, ხო, თუმცა მანამ სანამ გადავალთ უშუალოდ დღევანდელი დღის აღნიშნულ ღონისძიებებზე, რომელსაც დღეს გეგმავთ. მოდით მაყურებელს რომ ვუთხრათ მოკლედ, როდი შეიქმნა ეს სამსახური, შევახსენოთ რა არის მისი მთავარი ფუნქციები დღეს უკვე რამდენ თანამშრომელს აერთიანებს 112. დიახ. პირველ რიგში მინდა განმარტო, რომ 112 ეს არის რა თქმა უნდა ერთიანი საგანგებო ნომერი, რომელიც მოქმედებს როგორც საქართველოს, ასე მთელი ევროპის მასშტაბით და ეს პირველ რიგში შეიქმნა ევროპაში და ეს ჩამოყალიბდა დაახლოებით 1990 წელს და ეს ჩამოყალიბება მასშტაბით შენებლობა საქართველოში ეს ჩამოყალიბდა 2012 წელს დაახლოებით 2 წელს განმავლობაში უკვე მუშაობთ აქტიურად ვახორციელებთ იმ ცვლილებებს რომელიც რა თქმა უნდა ეხმიანება თანამედროვე ევროპას და რაც ჭირდება ასეთ მსგავს სამსახურს მე მინდა აქ განმარტო უშუალოდ რატო 11 თებერვალი და რატო დღევანდელი დღე? ეს დღე იქნა სიმბოლურად შერჩეული ევროპის მასშტაბით, ვინაიდან არის მეორე თვე და 11 ორერთიანს ნიშნავს, აქედან გამომდინარე სიმბოლურად 112 ჩამოყალიბდა და ესე იქნა შერჩეული. რაც შეეხება საქართველოსში, ჩვენ მთელი საქართველოს მასშტაბით ვიღებთ ზარებს, 24 საათის განმავლობაში მუშაობს. ჩვენ დაახლოებით ყავს ჯამში 200-მდე ოპერატორი ყოს, რომელიც ცვლების განმავლობაში იღებს ზარს უწყვეტ რეჟიმში და დღის განმავლობაში დაახლოებით ჩემოდის 25000 ზარზე. ან საკმაოდ რთული სამუშაოა, ხო? საკმაოდ სტრესული და საკმაოდ თითქმის მოდის ნეგატიური ინფორმაცია. რა თქმა უნდა. ცოტა ხნის ახლა ამბობდით, რომ აი თუნდაც ოპერატორების შესვლა შემენა რომ მოrcება ჩანაცვლება ხდება, რაც განსაკუთრებული წვეტა არ უნდა მოხდეს, ხო? და როგორ ანუ ეს არის, რომ როდესაც ოპერატორი ცვლა ხდება, დაახლოებით ცვლა ჭირდება 15-25 შეცვლა ჭირდება ვინაიდან არ უნდა მოხდეს შეწყვეტა და ან ერთი ოპერატორი გადის მეორე შემოდის დარბაზში ჯდება ასე რომ თქვა ერთი მხრიდან გადის მეორე მხრიდან შემოდიან ოპერატორები ანუ ამას თავისი მნიშვნელობა აქვს და თავის სტატუსი აქვს ვინაიდან არ შეიძლება რომ იქ დაკავებდეს და ამ შემთხვევაში როგორ ჭირდება დახმარება თქვენ ახსენეთ რომ აი საკმაოდ სტრესულია მართლა ოპერატორების იმ თანამშრომლების სამუშაო რეჟიმი ვინც 112-ში მუშაობს თუმცა მიუხედავად ამისა მაინც არის ხოლმე ეს არასერიოზული ზარები ცრუზარები რომელმაც თუნდაც აი ჩვენთანაც რუსთავიერში საკმაოდ დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია, როდესაც კვირების განმავლობაში ყოველდღიურად და დღეში რამდენჯერმეც კი შემოდიოდა 112-ში ანონიმური ზარები პოპულარულ ბომბებთან დაკავშირებით. აი თქვენ როგორ ხსნით ამ სიტუაციას? მე ვიცი რომ ამან განაპირობა თქვათ სანქციების გამკაცრება, ხო, ასეთი ტიპის ზარების მიმართ. აი რა მოხდა, რა ცვლილებები შეიტანეს თქვენის სამუშაო სპეციფიკაში? დიახ, პირველ რიგში ჩვენ ამ ხრივ, როდესაც დავაკვირდით სიტუაციას, რომ ჭირდებოდა რეალურად ისეთ ზარები შემოდიოდა, რომელიც იწოვდა ყოველ განგაშს, ასე რომ თქვათ, და რამდენიმე ტელეკომპანიის შემთხვევაში იყო ეს, რომ მოხდა მარტი დაცლა. აქედან გამომდინარე მივიღეთ გადაწყვეტილება და რომელიც გავაკეთეთ ინიცირება, რადგან მომხდარიყო გამკაცრება და უფრო აი სტატისტიკას რო გადავხედოთ, უფრო ეს იყო არასრულების შემთხვევები, იყო როდესაც ისინი ეკავდნენ და ასეთი სანქცია. ხო, ერთმანეთს აყოლა მოხდა, რა თქმა უნდა, და აქ ესეთი სანქცია არ არსებობდა კანონმდებლობაში, იყო უცნობ შემთხვევაში, როდესაც ეს ზარს ახორციელებს, მას ეს სამართლის პასუხისმგებლობა ეკისრება. მაგრამ არასრულის შემთხვევაში ესეთი სანქცია არ არსებობდა, ჩვენ ამოქმედეთ და ამ შემთხვევაში შობელს შეიძლება მეურვეს შემსვლელს ასე რომ ვთქვათ, მას დაეკისრება ეს პასუხისმგებლობა ფულად ჯარიმით შესახით, რა თქმა უნდა, და შემდეგ განუორებ შემთხვევაში უკვე, რა თქმა უნდა, იზრდება ეს ჯარიმა და შესაბამისად ეს ღონისძიება აუცილებლად უნდა გამკაცრებული იყოს ეს ესეთი პრეცედენტი და სიტუაცია არსებობს ესე რომ ვთქვათ. არ შეიძლება ახლა ისიც უკვე ბოლოს იცოდეთ კიდევ, ხო, ალბათ რომ ცრუ იყო, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში რეაგირება უნდა მომდინარეობდეს. ჩვენ ვალდებულება ვქვს პირდაპირ რეაგირება მოახდინოთ და აქედან გამომდინარე
იმას როკეთებთ, რაც კანონმდებლობით გვეკისრებოდა. Და რაც შეეხება ჩვენ ეს თემა პირველ რიგში თან გავიარეთ უცხო კოლეგებთან, რომელიც ჩვენ მათგან გადაწევს, მათ დიდი ხნის გამოცდილება აქვს ამ კუთხით, თუნდაც ევროპაში და ამერიკის მასშტაბით და იქაც არსებობს ესეთი პრაქტიკა ამ კანონმდებლობის გამკაცრების კუთხით, რომელიც ჩვენთან იქნა შემოღებული და დანერგილი. ესე ყველაზე მეტი ზარი უფრო რაზე შემოდის? ხო, რა პრობლემები? უფრო მეტი ზარი ჩვენ შემთხვევაში გვიფიქსირდება სასწრაფო შემთხვევებზე, ვინაიდან ეხლა თუმეტეს ამთარი ამ მომენტში ყველაზე მეტი გამოძახება სასწრაფო შემთხვევებში გვაქვს, მაღალი პროცენტულობით არის გამოძახება, ისე სხვა დროსაც სასწრაფო ჭარბობს, რა თქმა უნდა, სხვადასხვა როგორც ახანდროს ისე საპატრულო გამოძახებს, სულ დაახლოებით და 80%-ამდე იმ ერთ გამჯამისა შეადგენს სამედიცინო სახის გამოძახებები. კი ბატონო, დღეს როგორ აღნიშნავთ, ანუ 12-ის დღეს, როგორც ვთქვი, გამოვლინდებიან გამორჩეული საუკეთესო თანამშრომლებიც, ხო? პირველ რიგში ჩვენ მინდა აღნიშნო, რომ დღეს გვეწევა შინაგან საქმეთა მინისტრი ბატონი ალექსანდრე ჩიკაიძე და ერთგვარი მოტივაციაც არის ყველა ჩვენი თანამშრომლისთვის, ჩვენ მას ჩავატარებთ ეს როგორც წლის ანგარიშს, წარუდგენთ თუ რა განხორციელდა ერთი წლის მანძილზე, რა ცვლილებები განხორციელდა და ამ შემდეგ უკვე ჩვენ გვექნება ესე რომ ვთქვათ გამოცხადებული ქონდა ფოტო კონკურსი ასტრომეტრის თემატიკასთან დაკავშირებით, ასევე საინტერესო ისტორიების შესახებ იყო კონკურსი ასტრომეტრის თემატიკაზე იგივე და ამ შემთხვევაში ყავს გამოვლენის გამარჯვებულები, რომელსაც მინისტრი გადასცემს საჩუქრებს, გვაქვს ესეთი მონიზება დაგეგმილი და ასევე დღეს გვაქვს რომ ასტრომეტრის ეფექტურ მუშაობაში წვლილი შეტანისათვის გადავწეთ ხუთ თანამშრომელს მინისტრმა გადასცეს მადლობის სიგელი. კეთილი და დივიდან 112-ის ოფისში იმყოფება დავით აბრამიშვილი, რომელიც ახლა უფრო ჩაგვახედებს ასე თქვა ხოლში და სამზარეულოში, იმიტომ რომ საკმაოდ სტრესულია და დაძაბული სამუშაო რეჟიმია 112-ის ოფისში დივიდან. რათა მოგესალმებით დილამ შტობისა. რამდენი ზარი შემოვიდა უკვე თუ გაქვს ინფორმაცია და რაზე და პრობლემებით? ზარებთან დაკავშირებით ინფორმაციას ალბათ თავად პირველ პირებთან გადავამოწმებ, ჯერ მე თვითონ არ მივსულვარ. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, მინდა აღვნიშნო, რომ დღევანდელი დღე მთელი ევროპის მასშტაბით აღინიშნება 112 ერთგვარად შეიძლება ითქვას, რომ იუბილარია, რადგან მთელი ევროპის მასშტაბით 11 თებერვალი არის საერთაშორისო დღე და შეიძლება ითქვას, რომ ევროპის ძირძველი ევროპის ნაწილი ამ კონტექსში მაინც ვართ. გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრი უკვე წლებია რაც ამ დღეს აღნიშნავს. ჩვენ ახლა ქალბატონ ნინოს დაუსვამთ კითხვას, თუ რამდენად დიდი იყო თქვა აქტიურობა მთელი წლის მანძილზე, თქვა კონკრეტულ დღეებს თუ გაიხსენებით, თუ რომელი დღე გამოირჩეოდა ამ კონტექსში და იქნებ თქვენ თავადაგვიხსნათ როგორ ხდება თქვა თქვენთან ამ ყველაფრის შესრულება. მოგახსენებთ, დღეღამის განმავლობაში წარმოდგენა რომ ვიქონიოთ დაახლოებით 25000-მდე ზარი შემოდის. ძალიან ოპერატიულად ხდება ზარის მიღება და დამუშავება. იმის დამიხედვით თუ რა ტიპის ზარი შემოდის, 80% დაახლოებით ჩოულებრივ სასტრაფოს კუთხით გამოძახებებია. დანარჩენი ნაწილდება საპატრულო ეკიპაჟების გამოძახებაზე და სამაშველო ბრიგადების. მოგეხსენებათ ახალი წლის დღეებში თითოულობა იყო, ამიტომ ამ პერიოდში უფრო გამოძახებები იყო სამაშველოს კუთხით და ვეხმარებოდით მთელი საქართველოს მასშტაბით მოქალაქეებს თოვლთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარებაში. სხვა მხრივ რეალურად შეიძლება იქნებ უშუალოდ მაყურებელს ვაჩვენოთ, ეხლა პულთან როგორ ხდება თქვათ გამოძახების მიღება ან ოპერატიული გადაცემა? კი ბატონო, შემოდის თუ არა ზარი, ოპერატორი ზარს იღებს, ზარციხებს და იხსნება საქმის სარეგისტრაციო ფორმა. ამ შემთხვევაში მე გაჩვენებ მაგალითად სასტრაფოს კუთხით საქმეს. რეალურად შემოვა თუ არა ზარი, მოქალაქისგან ოპერატორი იწერს მისამართს, მაგალითად აგერ მოცემულია ლიხტანჩინსკის ქუჩა, შესაბამისი მისამართით. დღევანდელ დღეზე ავიღოთ თქვათ აქცენტი. დღევანდელ დღეს რო დაუბრუნდეთ, თქვათ დილიდან თუ იყო თქვათ აქტივობა პირველი ზარი თქვათ 11 თებერვალს, რასთან დაკავშირებით შემოვიდა? ძალიან სასიამოვნო იყო, რომ ზუსტად პირველი ზარები დღეს მადლობის მოსახდელად რეკავდა ხალხი ჩვენი სამსახურის. ანუ უკვე ინფორმირებულია, რომ დღეს ერთგვარად იუბილარები ხართ?
ინფორმირებულები არიან და ეხლაც მომაწოდეს ინფორმაცია, რომ ძალიან ბევრი ვეკავს მხოლოდ იმის გამო, რომ 112-ს მოუხადოს, გადაუხადოს მადლობა გაწეული მუშაობისთვის, რაც ძალიან სასიამოვნოა ჩვენთვის. ყველა რაიმე ისეთი კურიოზი, იმიტომ ქართველები ერთგვარად ცოტა სენსიტიური ხალხი ვართ და ნებისმიერ პატარა დეტალზე ვრეკავთ 112-ში, რომ აი თქვა ნებისმიერ დეტალზე და თუ ყოფილა ამ კონტექსტში რაიმე ისეთი გამონაკლისი. ძალიან ბევრია კურიოზული ზარები, ძალიან ბევრია. ეხლა ერთ-ერთი რომ გავიხსენოთ, რეალურად იყო გამოძახებები შინაურ ცხოველებთან დაკავშირებით. ანუ რეალურად მოქალაქე ისეთი პანიკით რეკავდა, რომ გვეგონა რომ ადამიანი იყო გარდაცვლილი, სინამდვილეში რეკავდა მხოლოდ იმის გამო, რომ გარდაეცვალა მაგალითად შინაური ფრინველი, კერძოდ ვთქვათ ბატი. რეალურად აი ესეთი რაღაცაც იყო და ძალიან კურიოზული. რეალურად ოპერატორი როცა გამოკითხვას ატარებს, უსვავს შეკითხვებს და აღმოჩნდა რომ ადამიანი ახლა ბატი იყო, გარდაცვლილი იყო ბატი, ასე ვთქვა. ეხლა კაცშიც შეუძლია ნახოს მაყურებელს, რომ ძალიან დიდი აქტივობაა და მობილიზებაა თქვენი ვთქვათ სამსახურის და სულ რამდენი ადამიანი ემსახურება ამ ყველაფერს? ამ ყველაფერს ემსახურება 4 ცვლა, თითოეულ ცვლაში. და 4 ცვლაში რამდენი ოპერატორია? 4 ცვლაში, ესე იგი 200 თითოეულ ცვლაში 52 ადამიანია. დიდი მადლობა ხალბატონო თქვენ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს აღმო შინაგან საქმეთა მინისტრი თავად ეწვევა 112-ის თანამშრომლებს და 5 საუკეთესო ოპერატორს გამოავლენს. ძალიან დიდი მადლობა დათო, ყველაფერს რომ თავი დაავანებოთ, ისეთი ხმაურია 112-ის ოფისში, რომ ისიც კი საკმაოდ დამღლელია, ამიტომ ძალიან ესეთ ნიუანსებზე ხო, ნუ შევაწუხებთ ამ ადამიანებს. და თუ შეიძლება რომ მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რა ვიცი, მე ვუსურებ რომ არ დაჭიროებოდეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ მაინც გახდა ეს საჭირო, დარეკვის წესსაც რომ აუხსნათ ქალაქის ნომრიდან, მობილურიდან, როგორ ხდება რომ გითხრათ. ნებისმიერ შემთხვევაში 12-ზე დარეკვა არის, ესე ვთქვათ, უფასო არის, მას არანაირ წინ არც არაფერი არ ჭირდება დანამატი. პირდაპირ 112-ის აკრეფის შემთხვევაში, როგორც ქალაქის ტელეფონიდან, ისე მობილურიდან მირეკება ჩვენს შემოდის არის და პირდაპირ ოპერატორი პასუხობს მოქალაქეს. აქ ერთი მომენტიც არის ხაზგასასმელი, რომ ჩვენთან შეიძლება დაირეკოს როგორც კარტ სიმბარათი დევს, ბარჩელმა არიდო სიმბარათი, ესე შემთხვევაში ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება დაირეკოს, თავისუფლად დაირეკოს მოქალაქემ და მზად ორ ჩვენ რათა დახმარება ამოვჩინოთ მათ. აქვე მე მინდა აუცილებლად პირველ რიგში მე თვითონ 112-ის თანამშრომლებს მინდა მიულოდოთ ცოტხეონდელ დღე და მათ მინდა რომ წარმატება უსურვო და მადლობა მინდა გადაუხადო ყველას იმ საკუთრად მუშაობაში, რომელიც ამ წლის განმავლობაში რაც მე ვარ ხელმძღვანელი, მათ გამოავლინეს საკუთარი თავი და ყველა ის წარმატება და ის ცვლილება, რაც განახორციელეთ, მათი დამსახურება არის, მე ესე ვიტყოდი. რაც შეეხება თვითონ ცვლილებებს, პირველ რიგში დაინერგა ინფრასტრუქტურული ცვლილებები, განხორციელდა სხვადასხვა საკადრო ღონისძიებები, ჩვენ შევიმუშავეთ ახალი ანალიტიკური სამსახური, შევქმნით ახალი პროგრამის და ჯგუფი შეიქმნა, რომელიც მუდმივ განვითარებაზე შეებს 112-ის, ასევე უსაფრთხოების საბჭო შეიქმნა და სათათბირო საბჭო შეიქმნა, რომელიც მუდმივად იქნება ორიენტირებული იმაზე, თუ რა შეიძლება სიახლე დაინერგოს, რა ცვლილება შეიძლება განხორციელდეს და რითი უფრო გაუმჯობესდეს და ოპერატიული გახდეს 112-ის მუშაობა. ასე რომ ჩვენ აქტიურად მუშაობთ ამ რეჟიმში და ასევე მე მინდა კომაკრობის შეხსენო, ჩვენ დავნერგეთ ახალი სახანძრო უსაფრთხოების სერვისი, დავნერგეთ ეხა ინერგება ევაკუატორების სერვისი და სხვადასხვა ესეთ ღონისძიებებს აქტიურად ვახორციელებთ, ვინაიდან ეს მნიშვნელოვანი არის, რათა მოქალაქეებს უფრო სწრაფად მიიღონ დახმარება. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა ესე ამომწურავი ინფორმაციისთვის. ჩვენ მიულოცავთ 112-ის თანამშრომლებს, ხოჩაღებს. ხო, იმიტომ რომ აი 25000 ზარი მართლა ძალიან რთულია, ხო, ამ ზარებს რომ უპასუხოთ, თუნდაც ემოციურ დონეზე და მიეწოდო ყველანაირი ინფორმაცია და აღმოუჩინო დახმარება. ჩვენ კი ამასობაში.